ბევრი დრო არ გჩება, მაგრამ მინდა სასამართლოს თემაზეც მოვასწროთ. თქვენ როდესაც საუბრობთ ამაზე, ახსენებთ ხოლმე წინა ხელისუფლების მემკვიდრეობას. ეგ სამართლიანია, მანდორი აზრი არ არსებობს, როდესაც სასამართლო ხელისუფლებაზე არის საუბარი, წინა ხელისუფლების პირობებშიც სასამართლო არ იყო თავისუფალი, მანდორი აზრი არ არსებობს. თუმცა რა ვნახეთ ჩვენ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში? Консолидация клана салауфлебис და ის მოსამართლეები დანიშნული კიდევ უფრო მძიმე რამე, ხო? უვადოდ და რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში ისინი მიიღებენ გადაწყვეტლებს. მე მინდა ორ სინქრონს მოусმინოთ, ბიძინა ივანიშვილის და ირაკლი კობახიძის. ერთი არის 2016 წლის ინტერვიუდან ბიძინა ივანიშვილის და მეორე არის 2019 წელს ირაკლი კობახიძის განცხადება. Матла чехлим руси здесь. Эсмохта эти цели ставзи чем премьеробис, робот сюхсене. Да в тхове мас, так а у меня уже и гиверо, мы крем чена халгаз дакат сихарда, робот мы муахе хеда, гатави супте, цвели хели супле, бис не хисаган, да гарантия с гадзлур, махали хели супле, арчаерева, деси шемдгом. Ама дроулат цухили гамо и тхуай, чем тренд татвенес там министрици хором. Мат хелпа себе конат залиан дабали. Хелпа себе цу мегони, само да ты тот муц процентит гаузардит, мат лебис гамо лобаши аргаз диат хелпа си. Аравис хмара мугия, ше вахсина телемакуровец, рот сас муруси цяричи, Это все говорят о самой цели. Совсем отлучи. Аравис азарта цармус вляру из судикация. Аравис критикули гамонаткоми аргама уткомс. Совсем отлу система ромели чуэн мюйгит. Адейшулис да сагашулис мирацхубили его и сети рогурит сиху. Если не икон с хреплим системис. Эс система рогурит сиху мя ахсереда шемилия кидев гави меору. Ше сабами сад. Чуэн кунда арчевани. Анунда муксе улегавит. Рогоц моих сагашули. Как сострат сокнес мосам атлепс. Анунда Таулу дебудита, мы говорим, что их зависит. Это вахали хели супле барча рулю куда са самартлос твитон мое хехебина, катави супле булку звели сидет соли саган. Так мы унда, с мы маниш не были, а ими сам хела зет сола морус из зет, кот национал мудрови сада, маткан мартули, медии сада, НГО бис хридан. Холо тертрами за маниш непс, чем я звит рац. Сасем он унда, у сазога до бис устро, ман муахер хада, тави да акция, национал мудрови зет солас. Солите сахизия непс, национал мудровас. Ხო, იყო მილიონი кейსი, მანამდე ცუდი кейსი, ეხა არ არის არც ერთი кейსი და ეს რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ შეიცვალა სისტემა შემადგენლობის ცვლილების გარეშე და ადამიანი, რომელიც ცუდ რაღაცას შადიოდა, ცუდი ადამიანი და კარგი ადამიანი ცოტაა, ხო? ანუ არის ადამიანი, რომელიც ცუდ რაღაცას შადეს და კარგ რაღაცას შადეს. ადამიანები, რომლებიც მასობრივად შადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხა ჩადიან კარგ რაღაცებს. ამაში Нартет кое-что არც ჭირდებოდა თამის შეხსენება უბრალოდ მაყურებელს შევხსენეთ წლების განმავლობაში როგორ შეფასებებს აკეთებდნენ მათ შორის როგორ დაлагდა კლანთან ასე ვთქვათ ახალი ხელისუფლება და როგორ მოხდა ეს კონსოლიდაცია ნაწილობრივ ამას აღწერდნენ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით აი დღეს რა ვითარებაც მივიღეთ თქვენი აზრით აქვს თუ არა ქართული ოცნების ხელისუფლებას არა აქვს მნიშვნელობა რომელ პერიოდში რომელი პრემიერი იყო იმაზე რომ ეს რეალობა დაგვიდგა Модит, мартиват витку ძალიან национал თქვენ ახსენეთ ხო წინა ხელისუფლების დროს და მე ვიზიარებ სრულად ამ მოსაზრებას დიახ სასამართლო არ იყო დამოუკიდებელი ქართული ოცნების ერთ-ერთი ამოცანა როდესაც მართლმსაჯულების სისტემაზე საერთოდ საუბარი დაიწყო და რეფორმირებაზე იყო რომ სასამართლო გამხდარიყო დამოუკიდებელი და სასამართლო სისტემის მიმართ ყოფილიყო საზოგადოების ძალიან მაღალი ნდობა მე ობიექტურად რო ვთქვათ ხო ბევრი რაღაცა შეიცვალა პროცედურები დაიხვეწა დამოუკიდებლობის კუთხითაც ნაბიჯები გადაიდგა დღეს შეგვიძლია ვთქვათ რომ გვაქვს თუ გავითვალისწინებთ რა პოლიტიკის გამტარებელია მთლიანად მართლმსაჯულების სისტემა ხო გადავედით ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკიდან ლიბერალურ პოლიტიკაზე თუმცა ნუ ამასაც აქვს თავისი ასე ვთქვათ როდესაც ინსტიტუტების გაძლიერებას არ ახდენ და თანმიმდევრული არ არის შენი პოლიტიკა ლიბერალურმა პოლიტიკამ და არა თანმიმდევრულობამ კიდევ მე ზოგადად ვემხრობი ლიბერალურ პოლიტიკას მაგრამ თუ პარალელურ რეჟიმში თანმიმდევრულობა არ გამოავლინე შეიძლება კრიმინალის ზრდასთან ხვიდე და ჩვენ ეს ნახეთ რომ ამხრივაც პრობლემები ჰქონდა შეიცვალა ბევრი რამ მაგრამ სამწუხაროდ დღეს სასამართლო სისტემა დამოუკიდებელი არ არის ქართული ოცნების ხელისუფლებამ ვერ მოახერხა ის რომ ჩვენ დღეს გქონოდა დამოუკიდებელი მიუკერძოებელი სამართლიანი სასამართლო ამას რაც უფრო მალე ვაღიარებთ მით უფრო მეტად სწრაფად გადავდგამთ ნაბიჯებს წინ ეხა რას გულისხმობ ამაში ჩვენ პოლიტიკური მართლმსაჯულების აღიარება თქვენ გუნდსაც გაუჭირდა პოლიტიკური მართლმსაჯულების ელფერი ექნება აბსოლუტურად ყველა სისხლის სამართლის საქმეს აი რაც დღეს ხვალ ზეგ დაიწყება კონკრეტული პირების მიმართ და წარიმართება სასამართლოში თუ ეს პრობლემა უმძიმესი პრობლემა დაბალი ნდობის სასამართლო სისტემის
მიმართ არ იქნება მოგვარებული და აქ საუბარი არ არის რაც არ უნდა კვალიფიციური კეთილსინდისიერი იყოს ზოგიერთი ინდივიდუალური ცალკეული მოსამართლე დობა იმდენად დაბალია რომ პროცესი მთლიანად არის ну, а и картул შესატყვისლო პოულობ ხა სამწუხაროდ дискредитиრებული მოდი ესე ვთქვათ და საზოგადოების ნდობით ვერ სარგებლობს. ეხა რა უნდა გააკეთოს დღეს ქართულმა ოცნება? დღეს ვიყავი სხვა შორის ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებაზე სამოქალაქო საზოგადოების მიერ ორგანიზებულზე. ოპოზიცია იყო სრულად წარმოდგენილი და ერთადერთი საერთაშორისო საზოგადოება და ერთადერთი ვინც იქ არისო იყო ხელისუფლება. მოსმენებზე დასრება საპირებთ ნათია პავლოვიჩი. არავინ არისო და ეს იმდენად ზეპარტიული საკითხია, ანუ ეს ნიშნავს როგორი დამოკიდებულება აქვს ხელისუფლება. საერთაშორისო ჩვენ გუშინ ბრიფინგი ჩავატარეთ და პირველი ინიციატივა რომელიც პარლამენტში პარტია საქართველოსთვის მხრიდან იქნება წარდგენილი იქნება საბჭოში იუსტიციის უმაღლეს საბჭოში რომელიც მართავს დღეს მთლიანად სასამართლო სისტემას გავლენის ჯგუფების შესუსტებისკენ მიმართული ინიციატივა და გადაწყვეტილება მიიღება 2-2-13-ით რაც გართულებს გადაწყვეტილების მიღების პროცესს იმ თვალსაზრისით რომ მეტად იქნება გადაზღვეული გავლენის ჯგუფების მხრიდან გადაწყვეტილების მიღების რისკები რაც შეეხება მონაწილეობას ხა ბევრმა ოპოზიციის ბევრმა წარმომადგენელმა გააკეთა განცხადება ნახეთ სახალხო დამცველის გაგზავნა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უარი თქვა მარტო დატო ეს ხელისუფლება ამ მათიაზე არ ფიქრობ რომ გუწფელად გეტყვით ეხა შეიძლება ეს რაღაც არაპოპულარულია და კოლეგებმა არ მოგვიწონონ ოპოზიციიდან მაგრამ ეს ჩვენ ეხა ნაკლებად გვაინტერესებს იმიტომ რომ საქმეზე ვართ ორიენტირებულები ჩვენ გამოვედით თქვით პრობლემა რა არის კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივა დღეს ხვალ ჩვენი მხრიდან დაინიცირდება იმიტომ რომ ეს მიგვაჩნია რომ არის პრობლემის მოგვარების უპირველესი გზა და ესე ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვებით მე არ ვთვლი რომ ბოიკოტი არის საუკეთესო გზა და კომფორტის შექმნა ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ ეს კომფორტია მარტო დატოვება. ნახეთ, საზოგადოებას როგორ გვინდა დავანახოთ, რამდენად მძიმე პროცესები მიდის სასამართლო სისტემაში. ჩვენი დეპუტატები, ჩვენი გუნდის წარმომადგენლები იქ ისხდებიან და ასე. მაგრამ შეიძლება ასეთი მოსმენები იყოს 2019 წელსაც ნათია გახსოვთ. არ დაუჭერთ ხარს საქართველოს უცნებამ და ამის კენჭის ყრაში მივიღებთ, მაგრამ ხარს არ დაუჭერთ. ანუ ჩვენ ვიქნებით განხილვებზე, ვეცდებით საზოგადოებას ჩვენი მანდატის გამოყენებით. კიდევ ერთხელ დავანახოთ. სასამართლო სისტემის ნდობის დასუსტებისკენ, როგორ მიდის კიდევ უფრო მეტად დასუსტებისკენ ოცნების მხრიდან მიზანმიმართული პროცესი. თუმცა ბოიკოტი მა რა მოგვიტანა, ჩვენ ყველამ კარგად ვნახეთ, ამიტომ ჯობია ალბათ მე ესე ვიტყოდი, რომ ჩვენ ცოტა უფრო მეტი პასუხისგებლობა გამოვავლინოთ იმ ადამიანების წინაშე, რომლებმა ჩვენ აგურჩია და რომელთა ფიქრობთ, რომ კიდევ სჭირდება სისტემას გაშიშვლება მე 2019 შემთხვევით არ მიხსენებია. გახსოვს უვადოდ რომ ინიშნებოდნენ მოსამართლე მოსმენები რომ აი კომპეტენციის როგორი პრობლემა გამოჩნდა და როგორი ვერ გაგება საერთოდ ფუნდამენტური უფლებებს. აი მაშინ შეგაწუხათ ნათია თქვენ ამ მოსმენებმა. ძალიან შემაწუხა. დიახ, ძალიან შემაწუხა მე მაშინ. აი რაში გამოიხატა მაშინ? არა, შემაწუხა, ხა მე არ გამოვსულვარ და ბრიფინგები არ მიტარებია მე მაშინ მთავრობის ადმინისტრაციის. და მე არ ვარ იურისტი, მაგრამ ჩემთვისაც ნათელი იყო ის არა კომპეტენცია. ჩემთვის როგორც იურისტისთვის და მე ეს პოზიცია, სადაც საჭირო იყო ჩემი მხრიდან ამის დაფიქსირება, დავაფიქსირე და ამაზე ძალიან ბევრი ადამიანი დამემოწმება. ჩემთვის როგორც იურისტისთვის, ადამიანისთვის, რომელსაც ამ სისტემაზე გული შესტკივა, პარლამენტში ის პროცესები, რაც იმ დროს მიმდინარეობდა, იყო მიუღებელი სამარცხინო და მე ვთვლი რომ მართფსაჯულების სისტემა თუ კი რამიცა. აი რამ დაგტოვათ ნათი ამ ჯგუფში ეს კითხვა ირონით არ მიჩნდება, გულწრფელად მაინტერესებს. მე არ ვიყავ, მე სასამართლო რეფორმაში ჩართული არ ვიყავი პირდაპირ გეტყვით სამწუხაროდ. ნუ ალბათ რომ ყოფილიყავი ცოტა უფრო მეტად რაღაცა რაღაცებს. ისე მანამდე პროკურატურაში მუშაობდი ამ სისტემაში. მე არაერთხელ თქვი და ეხლაც გავიმეორებ, საერთოდ არ მაქვს ამისი კომპლექსი. მე როდესაც ვთვლიდი და სადამდეც ვთვლიდი რომ თავრობაში ყოფნით და იმ პოზიციებზე ყოფნით, სადაც ვიყავი, უფრო მეტად პოზიტიური როლის შესრულება შემეძლო ვიდრე ნეგატიურის. მე იქ ვიყავი და ვამაყობ აბსოლუტურად ყველა პოზიციით, სადაც მიმუშავია 14 წლის მანძილზე თუ სწორად მახსოვს. პროკურატურის ნაწილითაც? რასაკურველია? კი, რასაკურველია, აბსოლუტურად ყველა პოზიციით, პროკურატურის ნაწილითაც, შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაწილითაც და ვამაყობ იმითი, რომ ვიყავი ყოველთვის პოლიტიკურად ნეიტრალური საჯარო მოქმედი. აი რა იყო თქვენი თავარი მიღწევა საჯარო სამსახურში, როგორ ვიცით რა ცოტა უხერხული ალბათ ამას მაგრამ აი ვიტყვი დავიწყოთ პროკურატურიდან ხო შეფასების სისტემის დანერგვა რომელიც იყო სრულიად ახალი ხილი პროკურატურა. მე გვიცხობ შედეგი რა და გეთქვა თქვენ რაც ამა. ეხლა თუ წავალთ ამ დეტალებში ცალკე მიწვიეთ გადაცემაში. თავარი მაინტერესებს. დრო აღარ გვაქვს მაგრამ ხშირად აკვირდება თქვენ კარგი მოსაუბრე ხართ. შეფასების სისტემა
прокурорების შეფასების სისტემა, რაც რიგითი პროკურორების დამოუკიდებლობისკენ იყო წინ გადადგმული ნაბიჯი. Ძალიან ბევრი კოლეგიური ორგანოს შექმნა, რომელმაც ერთპიროვნული გადაწყვეტილებების მიღება დისციპლინურ პასუხისმგებლობასთან, წახალისებასთან დაწინაურებით. Რო აღარ აგვაქვს კოლეგიური ჩაანაცვლა, თუმცა შეგიძლიათ და უნდა მოვრჩეთ. Შინაგან საქმეთა სამინისტროში ადამიანის უფლებების დეპარტამენტის შექმნა, გამოძიების ხარისხის გაუმჯობესებისკენ მიმართული რეფორმის დაწყება, რომელიც სამწუხაროდ გაჩერებულია და ჩვენ მიდიეცდება, რომ ეს ბოლომდე მიიყვანოს. Дима, Злоба, Натья, Саня, Тарасой, подхвента, Саубар.